ირაკლი კობახიძე ბრიფინგს იწყებს იმითი, რომ არანაირი ნივთიერება არ ყოფილა არასოდეს მათ შორის არც ნაცების დროს, რომელიც აკრძალული იყო. მაგრამ იმავე ბრიფინგის ბოლოს გვეუბნება, რომ ეხა თუ რაღაცა იყო პრინციპშიო, მაგითიო ვანო მერაბიშვილის პასუხისმგებლობა დადგებაო. ანუ რაღაცა საათობრივად და დღიურად კი აღარ იტყუებიან და ცვლიან ვერსიებს უკვე ბრიფინგის დასაწყისსა და ბოლოსში ვერ ინარჩუნებენ რაღაცა კონსისტენტურობას და ეს მოდის აი ხარდამჭერებს რომლებიც გულწრფელად უჭერთ ტროლბოტებზე კიდე არ მაქვს საუბარი აი გულწრფელად ვინც უჭერთ ამ ხელისუფლებას და ამ პოლიტიკურ გუნდს მხარს იმათ აი როდესაც ესეთ რაღაცეებს ისმენთ არ გიჩნდებათ შეკითხვები რომ ყავთ ხელისუფლება რომელიც ამ თემაზე ესე საუბრობს და ამ ხელისუფლების ორი პრემიერ-მინისტრი არის დევნილი კანონით ამ წუთას და კანონი ედავება რაღაცა დარღვევებს. შინაგან საქმეთა მინისტრი არის მათ შორის გადაყენებული და იმასთანაც რაღაცა პრეტენზიებია. თავდაცვის მინისტრი ციხეშიზის ყოფილი ჩინოვნიკები და მინისტრები ასევე გამოძიების ქვეშ არიან იმიტომ რომ რაღაცეები მოიპარეს იმ დონეზე რომ ხიდები ჩაინგრა და მეწყერის გამო ხალხი დაიღუპა აი ამ ყველაფრის ფონზე და აი ეს ტყუილები და აი ეს პროპაგანდისტური რაღაც მესიჯები რომელსაც ხან ერთს ამბობენ ხან მეორეს აი ამ ყველაფრის ფონზე და იმაზე რომ რა ვიღაცეებს აშავებენ ესე წერტილოვნად ამ ყველაფრის ფონზე შეკითხვები მართლა არ გიჩნდებათ და ესე რაღაცნაირად ნაჯახივით გჯერათ ყველაფრის ასაც ესენი გეუბნებიან